რანაც ერთ-ერთ ჩვენ ფარზე ჩვენ აქტივის გაერთიანებული ოპოზიციის წევრს პირადად სცემდა ეს კრიმინალი ენჯელ პოიერი. ჩვენ სახელმწიფო გვაკავის მიერ და ისინი დარბიან და ამცელებენ ბიტანურადგებოების მერე მივარდა სემეს ერთი ჩვენი მხარდამჭერი კადრები უკვე აქვს გონი ჩვენ ოპერატორებს ამის შემდეგ 20-მდე შეიარაღებული ბანდიტი ხელკეტებით იარაღით ცივი იარაღით მივარდნენ ჩვენთან შტაბში დაუწყეს იქ განურჩევლოს უყაზას რჩევა სცენა უკაცრავა და ბიჭები იყვებიან რომ როდესაც ორ სცენდნენ გამოვედითო და მერე არაფერი არ გვახსოვს იმიტომ რომ ურებივი დაგვესხნენ თავზე და გავკარგეთ ზნობა. კრიმინალები მართავენ საქართველოს მეგობრებო, კრიმინალები. ჩვენ გვეგონა რომ შეიარაღებული ბანდები ვიცოდით ორი. ფარცხალაძის და სუბელიანის აღმოჩნდა რომ არსებობს ენჯემკორიანის შეიარაღებული ბანდა, არსებობს დარწმუნებული ვარ კიდე ბევრი შეიარაღებული ბანდები. სამართალდამცავი ორგანოები რასაკეთებენ აბსოლუტურად გაუგებარი არის. სასწრაფო სისხლის სამართლის საქმე არის აღძრულიო. აღძრულია მაპატიეთ, გზაში ვიყავი და ცუდი ინტერნეტის გამო აღძრულია, ხო? რატო არავინ არ არის დაკავებული? თქვენ რა გონიათ რომ სამართალდამცავებმა არიციან ვინ არის ვინარი დამნაშავე? ხელსაფარებდა. ხო, ხელსაფარებდა. კატეგორიულად მოვითხოვთ მათგან, აი კატეგორიულად, ეს არის მესამე შემთხვევა ორი დღის განმავლობაში. კასპში ალიოშა გულიოგლი, მარნეული და ეხლა ახალთავი.